ფუფ, ახლა ხარს გავიღვიძე და გარდაც გამოვედი. აუ, როგორ მენატრებიან ჩემი დედა და მამა. ზომბებმა მომიკლეს. კიდევ კაი საჭმელი მაინც მაქვს. ერთმა კეთილმა კაცმა მომცა, თორე ისე ვკვდებოდი სიმცილით. წავალ აბა ერთი. ეს რა უცნაურ რაღაცებს აშენებენ და ბავშვები იცით დამიმეგობრდნენ მაინც. სახლიც არ მაქვს ესე, ძალიან ცივია ჩემთან. გამარჯობა. ესა გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? კარგად შენ? მეც კარგად. ესა თქვენ შემთხვევითო სახლი ხომ არ გექნებათ? სახლი? არა, კაცო, ქუჩაში უპატრონირებდი ვარ შენსავით, როგორ არა? მე სახლი მაინც მაქვს, მაგრამ შეიძლება თქვენთან ვიცხოვრო? თუ სახლი გაქვს, ჩემთან რატო უნდა იცხოვრო? იმიტომ რომ ჩემი სახლი მიწისგანაა აშენებული, კი ძალიან ცივაა, ობოლი ვარ. არავითარ შემთხვევაში. მე უარზე ვარ. კარგით. რა ბოროტი ხალხი ცხოვრობს, დაუჯერებელია. როგორ მენატრებიან ჩემი დედა და მამა? როგორ მენატრებიან? ვაიმე, ეს რა იყო? ჭერს ჩავარდი. აქ ეს რა ადგილია? ო. ენდერმენი იყო? გამარჯობა რა. საიდან ლაპარაკობ? მე ენდერმენი ვარ. სად ხარ? მე ჯერ ვერ დამინახავ სანამ მე არ მომინდება. ნეტა უმკუჩრადოს. ყუთს ხელს არ ახლებ ჯერ, რაღაც უნდა გითხრა. რა გინდა? მოიცა დაგენახვები. აჰა, დაგენახვე, ვაიმე. მე შენი სახელი ვიცი. აბა რა მქვია? შენ ქვია სანდრო. სანდრო? კი, მაგრამ საიდან იცი? ვაიმე. მე იცი რა მქვია? კი, ენდერმენი. ხო. ადვილი გამოსაცნობია. და აბა თუ მიხვდები ვინ ვარ? უბრალოდ დასასრულის კაცი. არა. მე ერთ-ერთი ენდერმენი ვარ, რომელიც ჯადოქარი ვარ. მართლა? ხო, მე ჯადოქარი ვარ. კარგი, აუ. კი, მაგრამ შენ ხომ წყალში კვდები და რანაირად მოხვდი აქ? მართალია, წყალში ვკვდები. იცი რანაირად მოხვდი? მე შენსავით ობოლი ვიყავი. საიდან იცი რომ მე ობოლი ვარ? მე ხო გითხარი, მე ხომ ჯადოქარი ვარ. კარგი. მეც ობოლი ვიყავი, დედა და მამა. ადამიანებმა მომიკლეს. მეც ამ სოფელში ვიყავი. პატარა როცა ვიყავი, აქ ჩამამაგდეს. ეს ვინ არის? ეს ჩემი მეგობარია. გამარჯობა. ო, ჩემი მეგობრები შემომივლიან ხოლმე აქ ტელეპორტის საშუალებით. ეი, ეს ხომ ადამიანია, მოდი მოვკლათ. არა, დააცადე ერთ წუთს. კარგი, მერე კი, როდესაც ჩამოვარდი, რამოდენიმე წყალში რამოდენიმე დაზიანება მივიღე. მართლა? ხო, მართლა. და იმის მერე აქ ვარ გამოკეტილი, გაქვს რაღაც ცოტა მიჭირს. მაგრამ მაინც ახლა უკვე კარგად ვარ. როგორც ვიცი, ტკბილი გიყვარს. კი, ძალიან მიყვარს. მით უმეტეს კენკრა. ამ ყუთში დიდი ოდენობით კენკრა მაქვს. გინდა გაჭამო? კი, მოდი რა, მაჭამე. არა, ერთ წუთს. აუ, რატომ ირტყამ? ოღონდ ერთი პირობით. რა პირობით? იმ პირობით, რომ თუ აქედან გამიყვან. კაი, გზა ვიცი, შემიძლია გაგიყვანოთ აუცილებლად. კარგი, ყოჩაღ, კაი ბიჭი ხარ, მომწონხარ ხარ. ახლავე გამიყვანე. კარგით. ამოვედით. ეს ვინ არის? ჰე, ეს ხომ ადამიანია, უნდა შევჭამო, უნდა მოვკლათ. გადი. ეი, ენდერმენ! არა, არა, ეს მისი მეგობარია, სად წავიდა ეს ენდერმენი? აი, მოვედი. მადლობა კენკრისთვის. არა, პირიქით, მადლობა შენ რომ გამანთავისუფლე. დიდ მადლობას გიხდი. არაფრის. კაი, მე წავალ სახლში. დავიძინებ. კაი, მიდი. ოხ, დიდი ხანია ეს კენკრა აღარ მიჭამია. აუ, რა გემრიელია. ზუსტად ნამდვილი კენკრაა. სად წავიდა ჩემი სახლი? ვაიმე, ეხა თუ დავიკარგე. არა, აქვე ყოფილა. როგორ მინდა აი ამ სახლში ყოფნა? იცი, იქნებ შევიდე. არავინ არ წევს. ერთი დღე აქ დავიზინებ. აუ, ვერ ვიზინებ. ო, არა, ზომბი. მიშველეთ. ეწუც იქნება და მოვიშორო. მოკვდი. მოკვდი. ა, მოვგალე, არ მჯერა. ოქრო. რა მაგარი ოქრო მაქვს. დავიძინებ. აა. გავიღვიძე. პატრონს არ დაუნახია რო აქ ვიყავი. ოხ, ჩემი ტკბილი კენკრა. რა კარგია. კარგი. წყალი მომწყდა, ცოტას დავლევ და იმ ენდერმენთან წავალ. ოქრო აქ ჩავდოთ. ზოგჯერ წყალს ავავსებ. აჰა, ავავსე. ეს ტკბილი კენკრა რა კაია. ნეტა სად წავიდა ენდერმენი? ენდერმენ, ენდერმენ, ჰეი შენ, აქ არავითარი ენდერმენი არ არსებობს. არა არსებობს, ჩემი თვალით ვნახე ჭაში ჩავადენილი. აჰაჰა, ნეტა იცოდე რებს ბოტავდე, ჭაში ენდერმენი ვერ იქნება. აუ. რა ამპარტავნები არიან. დავინახე, ჩემი თვალით ვნახე. კარგი რა ბიჭი, ნუ იგონებ ამბებს. აքի? აი ისიც. აი ისიც. აა კი, მანუ რატომ აგდებ შენ შესაწვავად მოემზადე? ვაიმე, ენდერმენი, გვიშველეთ. ნეტა რა უნდათ შენგან? ამ ენდერმენის მეგობრებს რატო უნდათ რომ შემჭამოთ? გაითრიე, თორე ჩემი ხმით მოკლავ. მე ხის ხმალით არ ვკვდები იდიოტო. მოდი აქ. სად წახვედი? კენკრა შევჭამ. აა, დაღამდა. დღეს მთელი დღე აქ ვიჯექი, არაფერი გამიკეთებია იმ ენდერმენის როდენში. კაი, წავალ ისევ დავიძინებ. იქნებ ისევ იმ სახლში დავიზინო. აქ რატო არის გარიბი ღია? ჩემი ტკბილი. იმედია პატრონი აღარ შემოვა. აპ. სიზმარში. ეს სად ვარ? ეს რა არის? სად ვარ? აჰა, როგორც იქნა შევწამთ და მოვკლავთ ამ ბიჭს, ჩვენი მეგობარი. მან გაანთავისუფლა და ახლა კი სიკვდილს იმსახურებს. კი, მაგრამ მე ხომ სიკეთე გაგიკეთე და არა ბოროტება თქვენ სულელებო, სიკვდილს რატო ვიმსახურებ? ჩვენ გვშია, რამდენი ხანია არ გვიჭამია. თქვენ რა უნდა ჭამოთ? თქვენ დასასრულის კაცუნებო. ასე რომ მეძახიან, უფრო მწარდები. მიშველეთ! ვერავინ ვეღარ გიშველის ახლა ყველას ძინავს და ყველას ეშინია გარეთ გამოსვლის. ვაშლი? ვაშლი, ახლა ვაშლი ატარდებს. გამიშვით. გამიშვით. ეს რა არის? არა, მიშველეთ. მიშველეთ. არა. არა, მიშველეთ. მიშველეთ. არ გინდათ. არ გინდათ. გთხოვთ. სად ხართ? არ გინდათ. ვერ ვიჯერებდი თუ ჩემი სიკვდილის დრო დადგებოდა. ო, ვერ დაიჯერებდი, ახლა კი დაიჯერებ. არა, არა, გეხვეწებით. აა, ეს რა სიზმარი იყო? ღმერთო ჩემო. ეი, ეს რა არის? ეი, შენ ხალხო, დააპატიმრეთ ეს ბავშვი უკვე გამაგიჟა ამ ბავშვმა. ერთი წუთით გთხოვთ ასეთ არ ქნათ. აჰა, თქვენ საწოლი, საწოლი რა ჯანდაბად მინდა მომშვა ჩემი ცხოვრებიდან. წადი აქედან. არა, სოფლიდან გაგაძევებ, იცოდე თუ კიდევ ჩემ სახლში დაგინახავ. აღარ ვიცი რას გაგიკეთებ შენ დამპალო. აღარ დამენახო. რა ცუდები არიან. ცუდებს განახებ. გამარჯობა, შეიძლება თქვენს არა. სიტყვაც კი არ დამათაურებინა. უზრდელი ბავშვი, ვის რაც ცხოვრობს. ჰეი, ნახეთ ის ბიჭი, ენდერმენებო. კარგი რა, შეეშვი მაგ ბიჭს რა. კაი, მარტო ჩვენ ორნი ვართ. თუ ჩვენ სამნი. მიშველეთ, დაიჭირეთ. ო არა, წყალში ჩახტა. გამიშვით ხელი, თორე არ ვიცი რას გიზამთ. აჰა, რა კარგია, ის სიზმარი ნახე. სიზმარი თქვენც ნახეთ? კი არ ნახეთ, ჩვენ დაგასიზმრეთ. იდიოტებო, რატო? რადგან ეს სიზმარი რაღაცაზე მეტყველებს. გაიგე? რა? მოიცა, რა ბლოკი გიჭირავს ხელში? არ ვიცი. შენ რა ჩემი მეგობარი მოკალი? შენ დამპალო დეგენერატო, მოდი აქ, დამანებეთ თავი. მოდი აქ. არ ვიცი რა გიზამ, შეგწვამ. ამოდი მაგ წყლიდან. არა მოვალ. წადით აქედან, თორე ჩემი ხის ხმარს თუ დაგადეთ. სად წავიდა? ეს სიზმარი იმაზე მეტყველებს, რომ შენ ზუსტად იგივე ხერხით მოკვდები, რაც კი სიზმარში დაგესიზმრა. არა. არა, კი. სად ხარ? სად ხარ? სად წახვედი? აა, რაღაცა ჩამithრია. აა, ეს სად ვარ? სად ვარ? გამიშვით ახლავე ხელი. ხელი რაღა კაცო, აქედან გამომიშვით. ხო გითხარი ეს სიზმარი შენ სიკვდილზე მეტყველებს მეთქი. ახლა შენ მოკვდები. გამიშვით აქედან. გამომიშვით. ოხ, დეგენერატო, როგორ ვერ გიტანთ? მაშინ რატო არ გიტანდი, როცა კეკარა მოგეცით. ახლავე წაგართმევთ. რა? რას აკეთებთ? არა, არა. ჩემი გენგრა! არა, ჩემი წყალი. ნუ თუ მოიცა, ერთი რაღაც ვერ მოტვინეთ. რა უნდა მოგვეტინა? იდიოტო. აი რა უნდა, აი რა ვერ მოტვინეთ თქვენ რა. მართალია ნივთები წყალში ჩამიყარეთ, მაგრამ კი წყალში კი არა ლავაში, მაგრამ მე გადავრჩი. ახლავე შეგწვამ დეგენერატო, მოდით აქ. ვიწვი. მიშველეთ. მოკვდა? არ მომკვდარ ვარ. ამ ბავშვს უკვე ტვინს გავასხმევინებ ჩემი ხელით. სად ხარ? მოდი აქ. მე თვითონ გაგასხმევინებ. მოდი აქ. მე ვერ დამიჭერ. ესე შენ მოვარტყი. ვის უბედავ ამდენს? უკვე წყალში ამომივიდი. ერთი წუთი. ესე შენ ასე გინდა. ახლა კი ქვეშ გაგიტეხებ და წყალში ჩავარდები. არა, გიხვეწები. ეს კიდე ენდერმენმა სპეციალურად მომცა, ვითომ მე დავასპავნე სოფელში ენდერმენები. სად წავიდა? ვერ გავდივარ, მოიცა. ეს გაუჩინარდა, უჩინარი გახდა. ხო გითხარი, გაუჩინარებული ხარ მეთქი. ეხლა ხო გაჩნდი, ახლა კი ჩაგიტეხავ. კიდევ გაუჩინარდა. უკვე აღარა მაქვს, ამდენი აღარ შემიძლია, მოიცა დავარტყა და გაჩნდება. დეგენერატო რატომ არტყამ? ახლა კი ბედნიერ სიკვდილს გისურვებ. გთხოვ არ გინდა. არა! იეს! იეს! იეს, მე შევძელი, მე შევძელი! მე იგი ჩავაგდე და მოვკალი. იეს! წავალ ახლა მე. წავედი.